შეუშალა თუ არა აჭარის მთავრობამ ხელი ინვესტიციების განხორციელებას რეგიონში. ამის გასარკვევად მეოთხე არხი რამდენიმე ქართული კომპანიის წარმომადგენელს დაუკავშირდა. ბიზნესმენების უმრავლესობა ამბობს, რომ ინვესტიციების განხორციელების საკითხი დღის წესრიგში დგას. რამდენიმე მათგანს ხელი არა რეგიონის მთავრობამ, არამედ ხელისუფლების ცვლილებამ შეუშალა. ნაწილმა კი პროექტი ბანკისგან უარის მიღების გამო ვერ განახორციელა. მეოთხე არხი დაუკავშირდა კომპანიას ისრაელშიც, სადაც განაცხადეს, რომ მათ 105 მილიონი დოლარის ინვესტიცია საქართველოში სახელმწიფო საბანკო გარანტიის არქონის გამო ვერ განახორციელეს. კომპანიას აჭარაში 70 მეგავატის სიმძლავრის ბზის ელექტროსადგურის მშენებლობა უნდოდა. რაც შეეხება 3 მილიონიან ინვესტიციას სამკერვალო ფაბრიკის მოწყობასთან დაკავშირებით, მონაცემებში მითითებული შუამავალი პირი მერი ხალვაში სატელეფონო საუბრისას აღნიშნავს, რომ მთავრობამ ჰოლანდიელებს უარი უთხრა შენობის ერთლარად გადაცემაზე, რის გამოც ბიზნესმენებმა ინვესტიცია ვერ განახორციელეს. ვესაუბრეთ პიაცა მენეჯმენტის ხელმძღვანელს ვაჟა ბოლქვაძესაც, მან გითხრა, რომ ხულოს რაიონში სასტუმროების მშენებლობის შესახებ არაფერი იცის. შეპესე მომავლის ხედვის ხელმძღვანელი ანდრო კონცელიძე ამბობს, რომ საცხოვრებელი კორპუსი უკვე შენდება. ჩამონათვალში მოხვდა კიდევ ერთი ინვესტორი არჩილ კეკელიძე. იგი აცხადებს, რომ მთავრობამ არა თუ უარი უთხრა, არამედ მიწა გადასცა, სადაც უკვე მოაწყო მანდარინის დამხარისხებელი საამქრო. სიაში მე-18 ადგილზეა შეპესე ქართული სოფელი 2012. მისი ხელმძღვანელი ჯემალ ჯაფარიძე ჩვენთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ მთავრობა არაფერს შუაშია და მან მეფრინველეობის ფაბრიკის მოწყობა კომერციული ბანკისგან მიღებული უარის გამო ვერ შეძლო. მე მიმაჩნია, რომ მთავრობას შეეძლო როგორც ყველა დანარჩენ თურქულ ფაბრიკებს სიმბოლურ ფასებად უზარმაზარი მიწები და შენობები მისცეს, მით უმეტეს ისინი თურქები. მე ქართველი ქონება რჩებოდა საქართველოს მასშტაბში და შეეძლოთ მოეცათ სიმბოლურ ფასად. ამის უფლება ჰქონდა პრემიერსა და პრეზიდენტს. ჩემმა მთავრობამ აჩადისამ ეს საკითხი არ დაასწენა თბილისში და არ მოითხოვა. იყო მოლაპარაკება ენერგეტიკის მინისტრის მოადგილესთან. შეხვედრებმა შედეგი არ გამოიღო. არ მოგვცეს საბანკო გარანტია. ჩვენ გვინდოდა მზის ელექტროსადგურის გაკეთება. პრობლემა მხოლოდ საბანკო გარანტიასთან დაკავშირებით შეიქმნა. ნამდვილად იყო დაინტერესება ხაბაძისგან, რომ განხორციელებულიყო ეს პროექტი. ეს იყო საუბარი 25 მილიონი ევრო თანხა, რომელიც უნდა ჩადებულიყო სასათბურო მეურნეობისთვის ქობულეთში. ამბობდა, რომ არა მარტო სასათბურო მეურნეობაზე იქნებოდა საუბარი, არამედ სოფლის მეურნეობის დარგში სხვადასხვა საკითხებზე, მეფრინველეობაზე იყო, მეცხოველეობაზე იყო და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენიც თანდათანობით დაიზაბა სიტუაცია უკრაინაში და ამიტომ ეს ყველაფერი გადადებული. აქ არჩილ ხაბაძეს პირადად ამ ჩემ შემთხვევაში მე ვერავითარ მე ვერავითარ ბრალდებას ვერ წავუყენებ. ეხლა სიცხვილი იქნება. არაიშკავარი ჩვენ ვაკეთებთ სახლს. ინაცარიძის ქუჩაზე ვასრულებთ უკვე სახლს. მეორე სახლის უნდა დაწესება ეხლა საბუთების გამოტანილი გვაქვს ნებართვა მოცემულია. ჩვენ შემთხვევაში არ არის ესეთი. ჩვენ ნებართვა მოცემულია ჩვენზე. ჯერ მქონდა დაწერილი განაცხადი იქეთში. აქია მაგას ახალსოფელზე მე სერგი ისე მოხდა, რომ ასეთი იყო ტერიტორია და მომცეს ასეთი ტერიტორია. ვარი არ უთხია ჩემთვის არა. მთავრობა რაშუაშია გენოცხოლ. მთავრობამ გამიგეცანა სარეკომენდაციო წერილი, რომ ბანკს მიწერა, რომ კაც აქვს პროგრამა, მე მქონდა პროგრამა გაკეთებული, გადავიხადეთ. ახლა გავაკეთე პროგრამა, მინდოდა მეფრინველეობის ფაბრიკის გაკეთება და ბანკმა არ დამიფინანსა. მე მივმართე კომერციულ ბანკს, სადაც ის აფინანსებდა სახელმწიფო 9%, 2% აფინანსებდა ის არა ქვემას კომერციულ ბანკებს. ეს იყო პროგრამა გათვლილი 3 წლის ვადით უნდა მოეცადა ეს ფული, 3 წლის მერე უნდა გამიწყო გადახდა, ანუ ფაბრიკა რო ამუშავდებოდა და მოგებალი წავიდოდა. მთავრობა რაშუაშია, რომ მთავრობა რაზე გაყვეხეს ამ სიტუაციაში არ ვიცი.